რა თქმა უნდა საქართველოს აქვს გარკვეული ვალდებულებები თავისი მეზობლების წინაშე მიუხედავად იმისა რომ საქართველო არ უნდა გამოჩნდეს როგორც კონფრონტატორი ქვეყანა რეგიონში და მაშინ როდესაც მას აქვს კონფლიქტი ერთ სახელმწიფოსთან სხვა სახელმწიფოებს და მეგობრულ სახელმწიფოებს არ უნდა შეუქმნას პრობლემები ჩვენ ვფიქრობთ რომ არავინ არ სცემს პატივს საქართველოს თუ საქართველო როგორც სახელმწიფო არ სცემს პატივს თავის საკუთარ მოქალაქეებს ამ შემთხვევაში კი ჩვენი მოქალაქეების, კერძოდ ყაზბეგის რაიონში მცხოვრები ადამიანების ინტერესები არათუ გათვალისწინებული არ არის, არამედ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ეს აქცია ეწინააღმდეგება მათ ინტერესებს.